და წარმოგიდგენთ მეხუთე კლასში განხორციელებულ კომპლექსურ დავალებას. ეს არის შოკოლადის ფილის განაწილება და რა იყო ჩემს შემთხვევაში მიზანი, რატომ მინდოდა აი ეს დავალება რომ განმეხორციელებინა. ნუ მეოთხე კლასში რაღაცა შეხება გვაქვს წილადებთან, თუმცა ძირითადად მაინც მეხუთე კლასში ვიწყებთ ხოლმე და ჩვენ დასამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში არის ისეთი სიტუაცია, როდესაც სკოლას ვამთავრებთ და ნუ რაღაც მაინც პრობლემები გრჩება ხოლმე თითქოს წილადებთან მიმართებაში. ამიტომ მინდოდა რომ ბავშვებისთვის მაქსიმალურად სახალისო ყოფილიყო დავალება და ნუ ეხა მეხუთე კლასი მოგეხსენებათ ჯერ კიდევ ის ასაკია, სადაც თამაშით უფრო მარტივად სწავლობენ და ამიტომ შევეცადე რომ ზუსტად თამაშით გვესწავლა ეს საკითხი. მეხუთე კლასში მყავს 29 მოსწავლე, მათ შორის მყავს ესე საჭიროების მქონე მოსწავლეები, ნუ არ შეგაწყენთ თავს მკვიდრი წარმოდგენების დეტალურად ჩაკითხვით, უბრალოდ მარჯვენა სვეტში წარმოდგენილი არის მკვიდრი წარმოდგენები სესისმო მოსწავლისთვის, ვიცით რომ შეგვიძლია მკვიდრი წარმოდგენების რაოდენობრივი შემცირებაც და შინაარსობრივიც. ამ შემთხვევაში ცვლილება მხოლოდ რაოდენობრივშია განხორციელებული, შინაარსში მკვიდრი წარმოდგენების შინაარსი შეცვლილი არ არის. Ну დავალების საკვანძო კითხვა თვითონ შინაარსიდან გამომდინარე იყო, რომ რეალურ ვითარებაში როგორ უნდა დაგვეხმაროს ჩვენ წილადების ცოდნა, რომ როგორც მეხუთე კლასელებმა გადავჭრათ სხვადასხვა პრობლემები, რაც შეიძლება შეგვხვდეს გარემომცველ სამყაროში, და დავალება იყო ასეთი, რომ ფოტოზე იყო წარმოდგენილი შოკოლადის ფილა და ეს ფილა უნდა გაენაწილებინათ თავიანთი მეგობრებისთვის. თუმცა აქ იყო ერთი დეტალი ჩადებული, რომ ფილა აუცილებლად უნდა განაწილებულიყო 3-ზე მეტ ნატეხად და შემდეგ იყო დავალებების მთელი რიგი, თუ შეიძლება ითქვას, უნდა დაეხატათ რა ფორმის ნატეხები შეიძლება მიეღოთ, ჩაეწერათ თითოეული ნატეხი ბრჭყალებში წილადების სახით, ნუ განაწილების ზოგადად რამდენიმე ვარიანტი არსებობს და შემდეგ ამ არსებული ვარიანტებიდან რამდენი იყო ისეთი ვარიანტი, რომელიც თქვათ ჩვენს პირობას აკმაყოფილებდა, ზოგადად რას ნიშნავდა წილადის მნიშვნელი და მრიცხველი, რაში შეიძლებოდა დაგხმარებოდა მიღებული ცოდნა, რა სიმბოლოებს ვიყენებდით, ასევე წილადების შედარება რომ გაიაზრებინათ მეგობარს, როგორ უნდა გავუნაწილო შოკოლადის ფილა, უფრო სწორად სხვადასხვა განაწილების შემთხვევაში როდის მეტი შეხვდებოდა და რატომ არ იქნებ თანაბარი ცხდებოდა. და ბოლო დავალება იყო რომ უნდა მოეფიქრებინათ რაიმე ცხოვრებისეული კონტექსტი თავიანთი ყოფა ცხოვრებიდან, სადაც შეძლებდნენ კიდევ ერთხელ წილადების გამოყენებას. როგორც მოგახსენეთ, კლასში ყავს ესესმ მოსწავლეები, ამ შემთხვევაში აქ სრული პირობა ჩადებული არ არის, უბრალოდ ნაწილი არის ამოღებული პირობიდან. თუ იქ იყო რომ 3-ზე მეტ ნატეხად უნდა გაენაწილებინათ, აქ ეს შეზღუდვა არ გვაქვს დადებული და უბრალოდ რას უთხოვდით მას, რომ აი ეს გადაფარა ნახაზმა, რომელ ნახატზე იყო, ნახაზზე იყო თქვა შოკოლადის ფილა გაყოფილი ორ ტოლ ნაწილად, მისი აზრით როდის მეტი შოკოლადი შეხვდებოდა მეგობარს არსებული ორი განაწილების ვარიანტი თუ შევთავაზებდით, და ასევე მას უნდა დაეხატა როგორ ფორმას მიიღებდა შოკოლადის ფილა, თუ მას 4 მეგობარს გაუნაწილებდა. ასევე პრეზენტაციის დროს მათ უნდა ესაუბრათ ზუსტად იმაზე, როგორ შეიძლება ჩავწერო მთელის ნაწილი და ახლა როგორ შეიძლება შევადარო რიცხვები, ნუ ამ შემთხვევაში ბუნებრივია წილადებზე გვაქვს საუბარი, და მთელი რიგი საკითხებზე უნდა ემსჯელათ, რაც ზუსტად წარმოადგენდა იმ სურათს, რამდენად მათ სწორად და საფუძვლიანად გაიგეს საკითხი. მოსწავლემ რა უნდა შეძლოს, არ შეგაწყენთ ამაზე თავს, ეს სტანდარტიდან გვაქვს და გზა, რომელიც მე და ჩემმა მოსწავლეებმა ერთობლივად გავიარეთ. არაერთმა კოლეგამ აღნიშნა და განმეორდები, პირველ ეტაპზე დავიწყეთ კომპლექსური დავალების პირობის გაცნობით. ბუნებრივია პირველსავე წამში, როდესაც მე მათ უთხარი, რომ შოკოლადის ფილა უნდა გაენაწილებინათ, ათასნაირი ვარაუდი გამოითქვა და ჩვენ შევთანხმდით ერთ რამეზე, რომ აი ეს ვარაუდები ერთობლივად ფლიპჩარტზე ჩამოვწერეთ და შემდეგ უკვე ყოველი გაკვეთილის ბოლოს, თითოეული ახალი საკითხის დამუშავების შემდეგ ნაბიჯნა
ნაბიჯი გავდიოდი თითოეული ჩვენი მოსაზრება, რომელიც ჰქონდა, სწორი იყო თუ არასწორი იყო და რატომ და როგორ. მეორე ეტაპი ეს იყო უკვე წინარეცოდნა, ნუ რიცხვის ნაწილი. აი ამ საკითხებამდე თვითონ მეხუთე კლასში შევისწავლეთ, ამ შემთხვევაში უკვე ჩვენთვის ეს წინარეცოდნა იყო, როგორც გითხარით, ახალი მასალის ახსნისას ეტაპებს გავდიოდით ნაბიჯ-ნაბიჯ და ყველაზე მეტად სად ხედავდნენ ბავშვები კომპლექსურ დავალებასა და გაკვეთილ შორის კავშირს. თითოეული ახალი მასალის დამუშავების შემდგომ ჩვენ მქონდა ასეთი პატარა ხუთწუთიანი, ზოგჯერ ოთხწუთიანი პატარა დავალებები ხოლმე, რომ აი თითოეულ ჩვენგანს უნდა მოგვეძებნა დღეს მიღებული ცოდნა, ვთქვათ, კომპლექსურ დავალებაში როგორ გამომადგებოდა, ანუ ის ნიუანსი, ის კითხვა, ის პატარა დეტალი უნდა მოეძებნათ კომპლექსური დავალების პირობიდან თითოეულ დღეს მიღებული ცოდნა მათ სად და როგორ გამოადგებოდათ. და ამით ისინი კიდევ ერთხელ ხედავდნენ, რომ კომპლექსური დავალება არ იყო რაღაც ცალკე განყენებული დავალება და კომპლექსურ დავალებასა და ყოველდღიურ გაკვეთილებზე განხილულ ახალ მასალასა თუ განმტკიცების ეტაპზე განხილულ დავალებებს შორის კავშირს ხედავდნენ. პარალელურად ჰქონდა შუალედური ქვიზები, რა თქმა უნდა, განმავითარებელი შეფასებით შეფასებული ამ შემთხვევაში და ეს ქვიზები კიდევ ერთხელ იმის დანახვის საშუალებას გვაძლევდა, სადმე რაიმე პრობლემა თუ სადმე დაგვრჩა, რომ გამოგვესწორებინა გზადაგზა. და ნუ ბოლო ეტაპი ბუნებრივია, ეს იყო კომპლექსური დავალების პრეზენტაცია. ნუ წინარეცოდნაზე გითხარით, რაზეც მუშაობდით და მინდა უბრალოდ ნიმუშების სახით გაჩვენოთ, რა ტიპის აქტივობები ჰქონდა მიმდინარე გაკვეთილებზე განხილული. მოგეხსენებათ, რომ ეს ფეტის სიმულაციები, ნუ ძალიან საინტერესოა და ლამაზია. 29 მოსწავლე ყავს კომპიუტერული ლაბორატორია, ძალიან კარგად ყო აღჭურვილი, თუმცა ყოველდღიურად ნამდვილად ვერ ხდებოდა ლაბორატორიაში სიმულაციებით მუშაობა და ეხლა ბუკები უკვე დაზიანებული იყო, ამიტომ ვანაცვლებდით სიმულაციასთან ერთად. უფრო მეტი წილი ამ შემთხვევაში იყო ეს ფერადა დამობეჭდილი რესურსები, რომლებსაც ისინი დამოუკიდებლად ასრულებდნენ და აქაც მიმდინარე აქტივობების ნიმუშებს ხედავთ. ბუნებრივია, რესურსები იყო მრავალფეროვანი და მიმდინარე პროცესში ძალიან დაინტერესებულად მუშაობდნენ ბავშვები. ეს არის ბავშვების მიერ შესრულებული ნამუშევრები, ოღონდ მიმდინარე აქტივობების ჯერჯერობით და არა მთლიანად თქვა კომპლექსური საბოლოო პროდუქტის. მხოლოდ რამოდენიმე ნიმუში მაქვს წარმოდგენილი, 29 მოსწავლე არის, როგორც გითხარით, და არც ერთი ნიმუში არ მაქვს ისეთი წარმოდგენილი, სადაც მშობლის ბავშვის იდენტიფიცირება ხდება. მიუხედავად იმისა, რომ ჰქონდა მშობლების თანხმობა, ნუ რატომღაც ამ ეტაპზე ასე გადავწყვიტე. ეს არის ის მიმდინარე აქტივობების ნაწილი მხოლოდ და რაღაცა ერთეული ნიმუში, რომლებიც განვახორციელეთ მე და ჩემმა SSM მოსწავლეებმა ერთობლივად. გვაქვს ჩვენ სპეციალური აქტივობების სხვადასხვა წიგნებით და ისინი ძალიან ინტერესით იყვნენ ჩართული ამ ყველაფერში. ეს არის SSM მოსწავლის მიერ განხორციელებული რაღაცა მიმდინარე აქტივობები, ხელით მოტორიკასთანაც ცოტა პრობლემები გვაქვს, თუმცა აუცილებლად მინდა აღვნიშნო ის, რომ ნამდვილად შედეგი ჰქონდა ამ ბავშვთან, მან იცის არა მარტო თქვა შოკოლადის ფილა, არამედ აი რას ნიშნავს თანაბარი განაწილება, რას ნიშნავს ზოგადად განაწილება. შეიძლება ის ჯერ ცოტა შორს არის იმის წარმოდგენისგან ზუსტად და ბოლომდე გაიაზროს რა არის წილადი, მაგრამ თუნდაც თანაბარი განაწილების დონეზე და აი მაგალითად რო ვეუბნებით წილადი 1/3 რას ნიშნავს, რომ სამტოლ ნაწილად არის განაწილებული და რაღაც ერთი ნაწილი ავიღე, ასეთ დონეზე მას უკვე შეუძლია ჯელობა, თუმცა ნუ არაწესიერ წილადებთან დაკავშირებით ბუნებრივია ჯერჯერობით მსგავსი წინსვლა არა გვაქვს და დამატებითი მუშაობები გვჭირდება. უკვე წარმოგიდგენთ მოსწავლეების მიერ შესრულებულ ნამუშევრებს, აქაც მხოლოდ ნაწილს. გავადიდებ უბრალოდ ერთ-ერთ ნაშრომს და დანარჩენი უკვე დაახლოებით მსგავსია.
აი აქ როგორც გითხარით, პუნქტების მიხედვით აქვთ ბავშვებს დანომრილი და დანაწილებული, რა ფორმის ნატეხები უნდა შეიძლებათ, რა ფორმის ნატეხებს მიიღებდნენ, როგორ შეიძლებათ ჩაეწერათ აი ეს თითოეული ნატეხი პირობითად წილადის სახის. ზოგიერთ მათგანმა განაწილების ყველა ვარიანტი შემოგთავაზდა და გვითხრა, რომ აი ჩვენ რო პირობაში სამზე მეტ ნატეხად ქონდა იქ, ესენი გამომადგება და ზოგიერთ მათგანმა მხოლოდ პირობის გათვალისწინებით ყველა შემდეგ უკვე აი აქ როდესაც ვეუბნებოდით რომ მის მეგობარს რომელიც მეტი შემხდებოდა დაგვიწერა აი ორივე მომგებიანია რადგან ორივე ტოლიაო და სიტუაციას რაც შეეხება თავიანთი ბავშვური იდეებით აი ძალიან ბევრი ვარიანტი დაასახელეს ძირითადად იყო რომ აი გამოვიყენებდი ბებო რომ ხაჭაპურს გამოუცხობს და პიცას რომ გაანაწილებენ და ყოფი ცხოვრებაში აი მაღაზიაში რომ შევდივარ და რაღაც გარკვეული თანხა მაქვს თანხა როგორ შეიძლება გავანაწილო ზოგმა მხოლოდ სიტყვა განაწილება დაიჭირო ნუ საბოლოო ჯამში შეიძლება ითქვას რომ კარგად იმუშავეს ბავშვებმა და არ დარჩენილა არცერთი მოსწავლე რომელმაც არ წარმოადგინა შესრულებული დავალება. შეფასებებს რაც შეეხება, აქ ზოგადი აღწერის მე თავს არ შეგაწყენთ, უბრალოდ რეკომენდაცია როგორიყო მოსწავლისთვის მიცემული, რომ შევეცადე რომ დეტალური ინსტრუქცია ქონოდათ მათ, აი რა წარმოადგენს საინტერესო, რომ აი სწორად რომ ქონდა თქვა ფილის განაწილება წარმოდგენილი და თითოეული ის პუნქტი, რასაც თხოვდით თქვა დავალებაში, უკუკავშირი სახით დავუბრუნე მათ. და აქაც რომ მან მოიყვანა ისეთი მაგალითები, სადაც თქვათ, მე შეუძლია გამოიყენოს მიღებული ცოდნა. მაქვს ნაწილი დავალებების შეფასებული მიმართებით დონეზე, ეს ძირითადად ის ნაწილი იყო მოსწავლეების, რომლებმაც ცოდნის ტრანსფერი თადბოლომდე ისე ხარისხენად ვერ განახორციელეს, ანუ ბავშვები თქვათ შემოიფარგლენ ზოგიერთი მხოლოდ ერთი სიტყვით, რომ გამოიყენებდა თქვათ ხაჭაპურის განაწილებისთვის, მაგრამ როგორ რანაირად აქ უკვე სადაც აღარ იყო მსჯელობა, ისინი ბუნებრივი აბსტრაქტული დონით არ და ვერ შეფასდებოდნენ. ეს არის ССМ მოსწავლის მიერ შესრულებული ნამუშევარი. მას როგორც გითხარით, ხელით მოტორიკასთან ცოტა პრობლემები აქვს, მაგრამ დაძლევადი არის, იმიტომ რომ მე როგორც მასწავლებელი, აი უბრალოდ პროგრესს რომ ვაკვირდები და ყველასაგანში აქვს ამ ბავშვის პროგრესი. მეორე კითხვაზე მინდა უბრალოდ თქვენი ყურადღება წამით შევაჩერო, რომელ მეგობარს მე შეხვდება თქო და აი ეს ხაზები რომ ვინახეთ, კითხე და მითხრა, რომ ესო ტოლობის ნიშანია, ანუ ერთნაირადო თანაბარი რაოდენობის შეხვდებათო. შემდეგ ფოტოზე ეს არის უკვე მისი ხელით შესრულებული, მისი თვალით დანახული შოკოლადის ფილის განაწილების სხვადასხვა ვარიანტი და ბუნებრივია შეფასებაც ფოტოშით აი ამ ფოტოს გამოვწე. მან სწორად წარმოადგინა შოკოლადის ფილის განაწილება 4 მეგობრისთვის და უბრალოდ რეკომენდაცია მივეცით, რომ ნახაზები სასურველია უფრო ზუსტად და სუფთად შეასრულოს. როგორც გითხარით, კლასში არის 29 მოსწავლე, ამ შემთხვევაში აბსტრაქტული დონით შეფასდა მოსწავლეთა 17%, მიმართებითი დონით 62%, მულტისტრუქტურულით 14 და უნისტრუქტურულით 8% სწავლებისა და რატომ მინდოდა აი ამ თქვათ დიაგრამაზე თქვენი ყურადღების გამახვილება. ჩემ და გასაოცრად სასიამოვნოდაც ძალიან დიდია პროცენტული მაჩვენებელი ხედავთ აქ იმოსწავლეებისა, რომლებმაც სიღრმისეულად და მართლა ბოლომდე გაიაზრეს წილადები და დარჩენილ 22%-დან ბუნებრივია კომპლექსური დავალების დასრულების შემდგომ გაგრძელდა დამატებითი სამუშაოები და დღემდე გრძელდება არდადეგების პერიოდის მიუხედავად. Ну აქ ცალკე დამატებითი რესურსები, რომლებიც იქ წეღან ფოტოების სახით გაჩვენეთ, რაც ჰქონდა გამოყენებული. Сол ეს იყო ამ ეტაპზე, რაც მინდოდა თქვენთვის წარმოგედგინა, წარმომედგინა უფრო სწორად, თუ კი რაიმე კითხვები გაქვთ, მოგისმენთ დიდი სიამოვნებით. Gaziarebas mo